Sunuyordum kapıyıda, Natalya'da gazak ediyem, tutavsar mavit uyupt, rom Abkhazetitsa da Tsxinvalis tolkits, çoğun zagvartuva Rusetma, daksaca Rusetma, amit imisatvis rom çoğun gamotkvit damoukidevlobisa da tavisuflobis suruili. Çoğun ertkhel daksaces amisatvis. 1918-21 წელს წლებში, როდესაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა არსებობდა და შემდეგ ისევ დაიპყრო რუსეთმა საქართველო, მაშინ ჩვენ იმ თავისუფლების სურვილისათვის წაგვართვეს საინგილო, ლორესტოლკი და სხვა ტერიტორიები. მიუხედავად იმისა, რომ კომუნისტური საქართველო რუსეთის ძაღლებით ერთგული იყო, ჩვენ არ დაგვიბრუნეს ეს ტერიტორიები საშიშელი, ბოლომდე გადავახდევინესა და ბოლომდე წაგვართვეს ჩვენ ეს ტერიტორია. დღესაც ასე მოხდება. დღეს ჩვენ მეორე ზიანი იმისათვის, რომ გამოვთქვით თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის სურვილი. Da an satış robots itharit zavartıyoruz Abkhazeti da çıkmayı söyledi. Muhakkak vardı misarım şehirde vardı gönderli sakartıyla damoğu devel sakinci bu tatanayı doğru başlayıp çevirdes Moskos yumur yerdüle bagamı uçkado sam teritori evcime bu sati Arda uyburunuz robots itharit misatıyorsun çünkü dajjeli vardı da an dajjelma bunda guasavluşkuva ertkalda samudamız. Çön bunda şevzlot, çön tavşi im vashkatsobis savs da romels dagvartsmnebs, rom çön şevzlot zlier intersats meomota da zlier intermets izulobuli gaxtes angarishi gaguitsios, magram ratkvonda es yoli sakme araris, ratkvonda amas ver gaaketeb tum kholod imaze otsnobob, rom rogori tskhovro ketilad dgedagam tvkat pupunebashi iqo da araferi ar moiglo, araferi ar daiglo da tvkat vigatsam გამზადებული, ლანგარზე დადებული მოგართვას აფხაზეთისა და ცხინვალის ოლქის. Თუ ასე მიურგებით, რა თქმა უნდა, მაშინ ჩვენ არაფერი არ გამოვა, მაგრამ თუ ჩვენ მომზადებით იმისათვის, რომ ყველა გასაჭირს გავუძლებთ ჩვენი თავისუფლების და დამოუკიდებლობის სახელით, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ ამას შევძლებთ. Და მიუხედავად რუსეთის სიძლიერისა, ის აქედან უკვე დამოძუებული წავა. Მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ ჩვენ სულ კუდი ვაკიცინეთ, თუ ჩვენ სულ თვალებში შევაჩერდით მოსკოვსა და სულის ვიძახეთ, რომ მოსკოვის გარდა ჩვენ არაფერი არ გვეშველება და მოსკოვია ჩვენი ერთადერთი მშველელი და ჩვენი ერთადერთი მფარველი და ჩვენი ერთადერთი მამა და მარჩენელი, მაშინ რა თქმა უნდა არაფერი აქედან არ გამოვა. მას უცხადია, ვაღიაროთ ჩვენი დამარცხება, ისე ვიკისროთ მონობის უღელი და შევახვეწოთ იმას, რომ იქნება ხანდახან მოქცეს უფლება იმისა, რომ სოხუმშიად ჩავიდეს ქართველი კაცი. მაგრამ ასე თუ დადგება საკითხი, მაშინ სხვა საქმეა. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ ჩვენთან მოყვარეობას არ უღალატებთ, ჩვენ სიმტკიცესა და ჩვენს ვაჟკაცობას მოვიკრებთ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ამ დიდი ომის მოგება და მართლაც გამარჯვებული გამოვიდეთ იმ ვითარებიდან, რა ვითარებაში სამწუხაროდ დღეს ჩვენ ვართ.